ვიყენები თბილისი Open Air 20-იან დასახელს. ჩვენი გართობის მთავარი მეგობარი და შეკრების მთავარი და ამაორგანიზებელი არის ნატახტარ.com-ი. დიდი მადლობა ნატახტარს. ძალიან მაგარი უნდა გავერთოთ, მაგარი ამბები უნდა მოხდეს რა. Let the party set the floor. Let the party set the floor. Let the party set the floor. ამ გადარია ეს ხალ მე არ ვიცნობდი ჭყონიებს ესეთებს. მეგობარი, უცხოელები, ქადრი, კანები. ოპა! ოპკონს თუ გაჭმე? აი, კი, აი. ვა, ბოდიში. აი, ესე. აუ, აი. პირველი მე რაც შეხვდა არის სიგარეტების ბიზნესი, ცეხი, ბიზნესი. რომელსაც რა თქმა უნდა არც ერთი არ მივირთმევთ და თქვენც არ გირჩევთ და ჰენკას კომბუჩა არის პირველი კამპანია რომელიც აქ იმყოფება და მოდი შევიარო და ვნახოთ კომბუჩა რა. ის არა სასმელი რა. რაღაც სასმელი არის, მაგრამ არ გამოსიჭირს. სასმელი ხო არის? მეტი მეც არ ვიცი რა. გამარჯობად მოგესალმებით. ნუ ცალ როგორ ხართ, როგორ? აი შეხედავ კი სიამოვნება. მაგარი, ეს ესე პროფესიონალი, ეს არის როგორ დაიბადა? დირექტორად ესე დაბადებული. დაიბადო უბრალოდ რა. აგიგემოვნებთ. რა არის ერთი? დაულებთ კომბუჩას, რომელია კარგი და გემრიელი ყველაზე. ალკოჰოლური ცხადია. კომბუჩა არის ფერმენტირებული, ნატურალური, გაზირებული ჩაი, რომელიც არის ბუნებრივი, ნატურალური და სასარგებლო. ჩაი? კი, ჩაი. მან ალკოჰოლიც აქვს, ხო? არა, თვითონ კომბუჩას ალკოჰოლი საერთოდ არ აქვს. აი ხა აურეთ ჯინთან. აუ, რა კაია. ცალკეც ვყიდავ. ცალკეც დაულებთ რა. კი ბატონო. ეს რა ჯინი? რა ხე, როგორ აიფრია თვითონ პირველი? მოდი მეგობრებო. ვინც აქ არის Open Air-ზე ამ წუთას, აი ამ წამს იმყოფება, ყველას გავუმარჯოს. აი ამ წყნარი კამბუჩათი, რომელიც მართლა გემრიელი გამოდგა რა. პირველი პუნქტი მაყოფილი დავრჩი. ის არა, ხო, დიდად კალორიული და რაღაც არა. კალორიული არის 19 კალორია აქვს. 19? 17, 19 გასწია. ვერ გაცხობ. ზეროც გვაქვს. გვაქვს ზეროც. ეს ეს არის ალკო? ვალჰალა, ანუ იგივე იაგერის ანალოგი. რომელიც შენ არ გეკუთვნის. ძალიან გემრიელია სხვათა შორის და ჩვენი ჟოლო და კინძის კომბუჩა აქვს აი ეს გარკვეული. კინძი რომ ესმის ცოტა მეშინია, მაგრამ კი, ეს ცოტა ქართული რაღაც ამბავია, კერძი მგონია. უცხო გემოს მიმართ შიში. მე ამ ეროტიკაში ხელს არ შეუშლი ბიჭებს. ეხლა წამოყავეს ძალიან. რა იყოს, იყოს რა. ერთდროულად არ მინდა. მეორეს გაგიგე. ბოდიში სწორად გამიგე ნიკა. აი დაიტოვე ეს. ავით ედასვიც ავარ ძმაო. თალიე, აი სასმელი როდის არის, რომ აი თან ძალიან სასიამოვნო იყო გემო ქონდეს რა. ეგ ეგეთ შემთხვევა რომ სვავ სიამოვნებს ჩვენს ტრუპა, მაგრამ თან ალკოჰოლურია რა. აი აი. ისმის ნიკას. ნიკანორის ხმა. ისმის ჩემი ხმა. ბრავო. Maybe you try it. Maybe you. Maybe you try it. Maybe you. Maybe you try it. Maybe you. მოკლედ ჯერჯერობით კვების რაციოს ვიცავთ, მაინც აქ ობიექტებში, ანუ მთლად კვებას არ ვიცავთ, სხვადასხვა რაღაცები ხდება. ტიში სასადებია ყველა რაც გამოვიარეთ, ხო ნიკა? კი და მე ამ წამსას მიდევ სხვათა შორის და ძალიან გემრიელია და სხვათა ჯინა შორის. წას კი მეორე დაგემატა. არა, გიუგა შენი ბიჭი ვიცი რომ ძალიან ხოზია ყოველთვის. ესეთი ჰუმორი ერთგვარი. რაღაც გეძინება, ხო? მაგრად ცუდად თავი. რა? აი არ ვიცი, ავად ხა მაშინ მაგარ წვნიას მოგახროპინე. გამარჯობა პირველ რიგში, მე ვარ გიორგი და Open Air ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ძალიან მაგარია რა. და რავი, მოდით შემდეგ წელს არ გამარჯვოთ და გაგისწორდებათ მაგ. შენ ეხა გისწორდება აი ამ წუთას. მოიცა გავსწორდე. აი ეხლა კი, ეხლა მისწე. კი ბატონო. ავაიმე! რა ხდება ძმებო? ნიკა ისე სუმოზე რატო არ გადიოდი შენ? ბიჭო, იმიტომ რომ სულ გამختარი ვიყავი. მერე გამექცა. და ეხლა რო შეხვიდე? ეხლა შეიძლება თავისუფლად. დამიძეკით ვინც გინდათ. ტოჩი. წამო დავლიოთ შენ. ავლიოთ მიხვეწები. გამარჯობა. ჩვენ ავიღეთ სასმელე და თონიკე მაიღო ხინგალი. მაგარი ბიჭია. კაცი ყველგან ახერხებს რომ ხინკალი მიირთვეს. აი ესეთი კაცია თორნიკე ჭყონია. აბა, გაიხარე. თოკო, ტეკილაზე მიპატიჟებს? დაბევლო. წავედით მაშინ. ხინკალი და ლონგ აილენდი აკვდება ერთმანეთს. ჩვენი გაცნობის იყოს გუგა. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით. კი ბატონო. გამათო ნიკო. აბა გენაცვალეთ. გემოგევლო ჩემი თავი. ფორტოხელთან ვნახოთ როგორ მია მას. გუგას შემიძლია ვთქვა, რომ გუგა არის ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან კარგი პარტნიორი. საწოლში? საწოლში ყველგან რა. მადლობა, აბა, კოცით. კარგად, გაიხარე. აი ესე დაგვპატიჟეს ნაბეღლავის ფუძემდებლებმა ტეკილაზე. ძალიან უცნაურია, ხო? აი ნაბეღლავი ხარ და ტეკილას ასხავ. მაგრამ ესეთი სასწაულებიც ხდება, იმიტომ რომ ეს საქართველოა, ეს ოფენი არია. So funny. მოვიკივი ადამიანს. და უხერხულია, ხო? მოგაცავა და ყურში თუ უცნობი გამომივიდა კევინი. აი ამ მომენტიდან უკვე საკმაოდ შეუძლოდ გავხდი, მომიწია გვერდზე განდგომა და ცოტა წაუძინე, მაგრამ არ ინერვიულო, ძალიან მალე ჯანსაღი დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ვინც აი ამ პატარა მინიატურულ მანქანას დააპარკინგებს აი ამ პატარა მინიატურულ გარაჟში, მიიღებს მონაწილეობას ჩვენს მანქანის Kia Sportage-ის გაჩუქებაში და ექნება შანსი, რომ მოიგოს Kia Sportage. გააზრინა ამ ადამიანმა მიზანი მაგარი აქვს და შემოგევლეთ, ნო, აგერ ახლა ეს ლოდი ერაცვალა. ძალიან ახლოს ვიყავი. ნიკო, მიდი აბა. კიდევ 4 მონაწილე და ავტოფარეხი გადიდდება. საგრძნობლად. კი ბატონო. უკვე ძალიან დაიძაბება. კარგია? მიზანი არა და კაი. ყველას მიდიოდა ცოტა დააკრა. ხუთი ხო ექვსი. აი გავადი. ხუთი ხო ექვსი. ძელი იყო. შო, გაადვილდა ცოტა შემდეგი. ცოტა? მეგობრებო, გავასამაგეთ ზომაში პარკინგის ადგილი. პირველივე? პირველივე? ვაიმე! ცოტა რაზვალი აქვს იქით რა. კაი, გავუშვი. ეს თუ შეყენდა ეხა? ვაიმე! რამდენად გამოცდილი ხართ ამ სპორტში? საერთოდ ძალიან ლუზერი ვარ ეს რაღაცეებში და შეიძლება ძალიან შერცხვა. აჰა, კი ბატონო. რა უნდა ქნა რომ შერცხვე, ანუ აი ეს თუ აგდებ ისე. ხო, და მე იქ გადავდე. გაქვთ ხო გამოცდილება? კი, დავდიოდი ამაზე ბავშვობაში. მაშინ შეგიძლიათ მოთხოვს. აა ბოლოს თითი მიგეზო. თითი მიგეწა. აი, ოდნავ მიმეწა. მიგეწა. წაიღო. აბა გავუშვი. ახლოს იყავ. იცი ხო, უნდა დააპარკინგო, გაძვრენა არ არის. ვაიმე. აუ არა. ვაიმე. აი ესეაც და. ვაიმე. ვაიმე. რა მოიგე იცი? ბრავო, ძალიან მაგარი. როსტამ ბავში გავარდე. გავიგე, მაგრამ ძალიან მაგარი შანსი მოიგე, რომ Kia Sportage მოიგო. არა, ჩვენ ვიდეოში Kia Sportage-ის მოგების შანსი გვაქვს. თქვენი ის ნახე, მაგრამ ათი კაციდან ერთ-ერთი. ეს იგივე ერთ-ერთი მონაწილე. ბავშვმა ღოლმა კიდე რომ მომხმარდები. გილოს, აი სად გაჩერდა დაინახე, ხო? ფილმებში რო ჩერდება. არ უნდა გადავარდნილიყო. ხრამზე გაჩერდა აი ეს. კაცი მაგარი ხარ. აუ რა მაგარი ბიჭია. ამ სოლო კონცერტი აქვს. მცირე მინი კონცერტი ადგილზე მოყომარები. პარკინგის თემა, როგორ დააპარკინგა. აუ მაგარი. მეგობრებო, ამიტომ გამოიწერეთ არხი 300,000 უკვე იმედი მაქვს რომ გავცდით ამას რომ დავდებთ ამ ვიდეოს და არა უეჭველი. ყველა გამოწერს აქვს შანსი აქა-იქ რომ მიიღოს ჩვენ კია სპორტიჯის გადაცემაში, გასაჩუქრებაში მონაწილეობა. ჩვენო გამომწერებო, აი ქეს ვიხსნით ჩვენ წინაშე. აი შიში. ე ქედის მოხრა არა, ეგ არის მოჯგვა სოფლის ტუალეტში. ამიტომ ადექ. გუგა წამან ადახტართან ეხლა გადავიდეთ და ბირპონგის მეორე ჩელენჯი. უბრალოდ ვასიამოვნოთ ეს. ფოტოშოპს აი ლეპტოპით მუშაობს ადამიანი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ოფენიაზე. აი ძალიან მიყვარს ეგეთი საქმიანი ადამიანები, როდესაც აქედან ერთობიან ძალიან სიამოვნო. რას აკეთებს? ლექციას. მოდი მივიდეთ გინდა. მიდის ბავშვი. მე არ მარტო მე არ მინდა, მოდი. ლექციაში ჩაერთო. ბიჭო, ლექციაზე ადამიანი. გავიგე, მაგრამ გამარჯობა. რა ამ აი უბრალოდ თუ არ შეგაწყვეტ. რა ხდება მაინც? ოფენიაზე ვართ ერთობით. პროგრამირების ლექციაზე. აუ რა მაგარია. საიტი შენ სხვათა შორის. რა? ნოვატორი. გაგიგე გუგა? მე არა. ნოვატორი რა არის? რა არის ნოვატორი? დიზაინის სკოლა. აჰა. და დიზაინზე ხარ თუ პროგრამირებაზე? პროგრამირებაზე. აუ რა მაგარია. ნიკა სწავლობდა პროგრამირებაზე სხვათა შორის, მაგრამ IQ-ს ხარჯზე ქონდა და გამოვიდა. ვერ გავქაჩე კი. ჩვენ სკოლაში ახლა გავდივართ სტაჟირებას. ხო. გეპატიჟებით პარალელურად. მართლა? შენ როგორ გვეპატიჟები? შენ თავად სწავლობ? ძალიან მაგარი მენტორშიპი მყავს. ისეთი ჯიგარი. ყავთ თუ ყავთ? მართლა ეგრეა? ნიკა შენ დაემატე თუ კაი იყო მირჩი მერემეც და მეც დავემატე. აუ ბაზარი არა. შენ უფრო მეტი დრო გაქვს უსაფრთხო ხარ ახლა შენ. კაი ხავი კი ბატონო მართლა ძალიან დასაფასებელია ადამიანი ესეთი ჩართული იყოს აქედან მე არ ნახე ოფენიერსაც არ ეკლებ. ანუ ყველაფერი შეგიძლია რომ ჩაერთო ძალიან მაგარია. ბრავო, აი ყოჩა, წარმატებები. აღარ შეუშალოთ ახლა ხელი რა, ძალიან მაშინ. პირიქით მადლობა და მოდი ჩვენ შეგაწუხეთ წარმატებები. თუ მომიგე ამას გჩუქნი და თუ წააგებ შენ მოიფიშე. მე გაჩუქებ რამეს. ხო. მოდი. ერთამდე? ერთამდე. ჯე ი რა მი ჯე ი რა მი ის გამოში. მორჩა? აჰა. მართლოე და უბრალოდ ვეთამაშებ. ბიჭო, ეხლა რო წააგო ეს სათვალე არ გეხვეწები რა. ჯე ი რა მი. რა გააკეთე? ნახე ასე თვალს. მიეცი, გაიხარ. ჯიგირები ხარ? სავე. ვიყავი ხე დებილი. ჩავაგდებ, ცვამ, გადიხარ, ჩემოდიან. ჩავაგდებ, ცვამ, გადიხარ, ჩემოდიან. ორი სროლა გვაქვს. ერთი დალევა გასვლა, წაგება. ჩვენ არ გავდივართ. ჩვენ არ ვსვავთ რა. არ დავდივართ. მე ვსვავ. მე გუგას სვამ. მე დასვამი ვარ. ჩვენც. ეგა. ბრავო! ბრავო! მიდი ნიკო, შეთავაზე. მიდი დოკლა! მიდი, აი ცენტრში დაიგე ეგ. ბრავო. ისევ იქ. მაგრები ვარ. აი გაჭუჭყიანებული. გენაცვალეთ მემო. დავწყო კი ბატონო. ბიჭო, სახეში ნუ ესვი ადამიანს. შეიცადე დაიჭიროთ. ტალახში ამოწობილი მომენტ. ბიჭო, რატომ მიაქ იქით ვერ გავიგე. ერთი ვერ დაგვალევინეს, რა მაგრები ვართ. ყველაფერში მაგრები. როგორ რა ვარ? Yes! დავაყენე მაჯა რა. შემდეგი ორი. აგრები ვართ გუგა. დავათორეთ გოჭები. ყველა. ვერ გიგე. ბრავო! ყველაფერი გასაგებია. ერთი ვერ ჩაგვიდეს ბიჭო. გავგიჟდი. Yes, მეორეც და დაგვტოვეთ. გაიხარ. რატო ვარ? ვერ ჩაგვიგდეს რა. ბრავო გუგა! აბა რა, მირთი. მაგრამ ერთი ჩაგვიგდეთ რა, რასაც რა მირთო, რა სწრაფი მირთმევა იყო? ბრავო, კარგი მირთმევა. ბრავო! დაგემშვიდობებით მე და ნიკა გააგრძელეთ. არა. რა კარგი ხარ, არა, მადლობა. აი ხანი კიდე. მიდი ვასი შეთავაზე რა. უთავაზე რა, უთავაზე. მირთვით. აბა რა შვება? Yes! ამის დასალებს მე დავ. დალიე და გაბრამდი. ჩავარდა ბურთი. აზრი არა აქვს. მე მგონი დავასრულე. მიიღებ! ბრავო ნიკუში, ბრავო. მოცავ. კი, დავასრულე. ძალიან ყველა ვისაც გინდა კლუბი. მირქვით. დენაცვალი. დიდი მადლობა ნატახტას, რომ მოგცა ხალხის გამეცნიერების საშუალება, პატარა მინიატურული რაღაც მაიმუნება აქაური. დიდი მადლობა ამისთვის. შეკრების ადგილია ნატახტარი, ვიკრიბებით ყველა და ვერთობით. შემოგევლით. იყო და არა იყო რა. ის open air რა იქნებოდა? დამაცდი ადამიანი. ბოდიში. შემოგევლით. ესე ეს ყველას დაიხარეთ. არ შეიძლება, წვეთი არ შეიძლება. ეს კაცი.